და კვლავ აჭარა ამჯერად მეთევზეების საპროტესტო აქცია ქობულეთის სანაპიროზე. მცირენაობის მეპატრონეებმა მცურავის საშუალებების გაფორმებისთვის დაწესებული ყოველწლიური გადასახადის რაოდენობა და ზღვის სიღრმეში შესვლის 300 მეტრიანი ზღვარი გააპროტესტეს. მეთევზეები ლიცენზიის მქონე მსხვილი სეინერების მეპატრონეებს ბრაკონიერობაში სდებენ ბრალს და შავი ზღვის აკვატორიის დაბინძურებაში ადანაშაულებენ. რა ხდება ზღვისპირა ქალაქში, რას ამობენ გარემოს დამცველები და როგორია არასამთავრობო სექტორის პოზიცია? ნათია შავაძის რეპორტაჟი. მეთევზეები დღეს შავი ზღვის სანაპირო ზოლზე თევზის დასაჭერად არ მისულან. მათ ასეთი ფორმით პროტესტი გამოხატეს. ამბობენ, რომ მათ თევზაობა სანაპიროდან 300 მეტრში შეუძლია, თუმცა აღნიშნავენ, რომ ამ მონაკვეთში თევზი პრაქტიკულად არ არის. ამის გამო აქციის მონაწილეები აკრძალულ ზონაში გადადიან, რასაც მათი გახშირებული დაჯარიმებები მოსდევს. დისტანცია 300 მეტროზე იქეთ აღარ გვიშვებენ. 300 მეტროს იქეთა თევზი და კილომეტრი და ხანდახან კილომეტრ ნახევარშიც კი გვიწევდა გასლა, მაგრამ ეხლა გვეგრძალება და სასტიკად გვაჯანიმებენ. მებადურებს ამბადით არ უსარგებლიათ. ნავი მეთევზეებმა წყალში სიმბოლურად შეაცურეს. ამის მიზეზი ნავების გაფორმებისთვის დაწესებული ყოველწლიური გადასახადი გახდა. ამას გარდა მეთევზეები ამბობენ, რომ ლიცენზირებული სეინერები წყლებში თევზის რეწვას აკრძალული თევზსაჭერის საშუალებებით ახდენენ. ასეთი ბადე იარაღები თევზაობა კი დიდი რაოდენობით თევზის განადგურებას იწვევს. ლიცენზიანტებს შემოყავთ თურქული სეინერები, რომელზეც არის დასაქმებული თურქული თურქი მეთევზეები. საქმე იმაშია, რომ მაგენი თევზის რეწვას აწარმოებებენ არასტანდარტული ბადეები და პრაქტიკულად ანადგურებენ ჩვენ შავი ზღვის აკვატორიის ფლორა და ფაუნას. აქედან გამომდინარე უკვე ჩვენ აკვატორიაში ნაკლებობაა თევზის. მეთევზეთა პრობლემას არასამთავრობო ორგანიზაცია ფლორა და ფაუნაშიც იცნობენ. ორგანიზაციის თავმჯდომარე ამბობს, რომ მათ უკვე შეიმუშავეს კონკრეტული რეკომენდაციები, რომელმაც მეთევზეთა პრობლემის გადაწყვეტა უნდა უზრუნველყოს. ჩვენ გამოვნახეთ ფაქტიურად ერთადერთი ლოგიკური გამოსავალი, შემოზღუდულიყო ახალი მცნება თევზჭერის პრიორიტეტული ზონა, რომლითაც ამ შემთხვევაში გათვალისწინებული იქნებოდა სარეწაო მეთევზეების ინტერესები. ეს ნიშნავს იმას, რომ 300 მეტრის გარეთ რჩება სარეწაო თევზჭერის პრიორიტეტულ ზონას, უბრალოდ იქ თუ მოხდებოდა, ანუ სანეპირო მეთევზეებს ექნებოდა საშუალება ბადეების განლაგების. გარემოს დაცვის სამინისტროში კი ამბობენ, რომ ლიცენზირებული სეინერები თევზჭერას კანონის დაცვით ახორციელებენ. მოყვარულ მეთევზეებს კი წესების დაცვისკენ მოუწოდებენ. ამბობენ, რომ პრობლემის მოსაგვარებლად ქმედითი ნაბიჯები სამომავლოდ გადაიდგმება. სანაპირო მეთევზეებმა ბადეები რომ ჩააგონ, ესენი ხელშეუშლიან იმ მეწარმეებს, რომლებიც გადასახადებს იხდიან, რომლებმაც ლიცენზია ღირდეს და სახელმწიფოში ფული შეიტანეს და მგონი დაუშვებელიც იქნება, რომ მათ ხელი შეეშალოთ, მაგრამ იქნება რაღაც დათქმები. მეთევზეთა არგუმენტებს ბათუმის თევზის ბაზრის მოვაჭრეებიც ამყარებენ. პროდუქტის რაოდენობა ზღვისპირა ქალაქის დახლებზე შემცირდა და შესაბამისად მოიმატა ფასმა.